Sandra Rulovsis mier gaaketebul ganzkhadebas archevnebis meore turshi monatsileobis ar gagzelebastan dakavshirebit partiashi araertgvarovani reaktsia moqva. Ertiani natsionaluri mozdraobis ertertma liderma Nikameliam dges amis shesakheb jurnalistebtan komentari gaaketa da ganatskhada rom Sandra Rulovsis mkhridan aseti jesti ulamazoa. Gusatkenia rom Khalbatoni Sandra ase uqurebs am protsess rom ganeridos brzolis am etaps, ganatskhada Nikameliam. Ჩემთვის როგორც ერთი ადამიანისთვის, როგორც ერთ-ერთი წევრისთვის ამ პოლიტიკური გაერთიანებისთვის ნამდვილად გულსატკენია და სამწუხაროა, რომ ქალბატონი სანდრა ასე უყურებს ამ პროცესს და ისე იგი არჩევს უბრალოდ განერიდოს ბრძოლის ამ ეტაპს. იმ მეთოდებს, რასაც იყენებს ივანიშვილი უკანასკნელი 4 წლის განმავლობაში, ეს ყოველთვის იყო უთანასწორო ბრძოლა. 2013 წელს თანასწორი ბრძოლა იყო, 2014 წელს თანასწორი ბრძოლა ჰქონდა, მაგრამ ჩვენ ამ ბრძოლაში შევდიოდით, ჩვენ ამ ბრძოლაში ვეტაკებოდით მილიარდელ ივანიშვილს და მიკრო გამარჯვებები მოვიპოვეთ კიდევაც, ხომ? Და 2016 წელს ბუნებრივია, ეს არ იქნებოდა იოდავარდებით მოფენილი გზა, მაგრამ ჩვენთვის ნამდვილად სამწუხაროა. Რომ განსაკუთრებით იმ ოლქში, სადაც ყოველთვის მაღალი ხარდაჭერა აქვს ნაციონალურ მოძრაობას და 2014-ში კი 42% აიღო პარტიამ და დღესაც მე ვხედავ მაგალითად ძალიან დიდ შანსს და ქალბატონ სანდრას გაეგრძელებია კამპანია ზუგდიდის რაიონში, როგორც კანდიდატს მე ნამდვილად გამიხარდებოდა. ჩვენ რა ეხა ავდგიდით და სახლებში შევიდეთ და საჯიჯგნად დაუტოვოთ ეხა იმანიშვილს, კალაძეს და ასე შემდეგ და ასე შოვნიას და ვიღაცებს ეს ქვეყანა და სამეგრელო თბილისი და ასე შემდეგ. არავით ეს შემთხვევაში ბრძოლა არის ბოლომდე, ბრძოლა არის იქამდე, სანამ არ დავასუსტებთ იმანიშვილს და არ გამოვათრევთ მართლა იმანიშვილს იმ არაფორმალური მართველობის ასე ვთქვათ ფორმატიდან. პარტიის ერთ-ერთმა ლიდერმა ასევე ყურადღება გაამახვილა ბრძოლის ყველა იმ მეთოდზე, რომელსაც მისი თქმით პარტია გამოიყენებს ივანიშვილის რეჟიმის წინააღმდეგ.